Ახლა ვიმყოფებით ჩვენ საქართველოს ახალი შეიძლება ითქვას უახლესი ისტორიის გმირის, ერთ-ერთი გმირის ერეკლე ყულოშვილის სახელობის სკვერში წმინდა გიორგის ეკლესიის მახლობლად. ერეკლე ყულოშვილი დაიღუპა სულ ახალგაზრდა 2008 წელს ცხინვალის მისადგომებთან. ის იყო არტილერიის ქვეითი ბრიგადის კაპიტანი და იცავდა საქართველოს ცხინვალის მისადგომებთან და ძალიან სწრაფად მას შემდეგ რაც რუსეთის აგრესია განხორციელდა საქართველოს მიმართ 2008 წელს ის დაიღუპა ცხინვალთან. არ უნდა დაგვავიწყდეს ეს გმირები თვითეულმა თავისი სიცოცხლე რო შესწირა საქართველოს ამ პატარა ქვეყნის დამოუკიდებლობას. Ეს არ ასოდეს არ უნდა დაივიწყოს არავინ და აი აქ გაიხსნა მისი სახელობის სკვერი. ის იყო ვახტანგ გორგასლის პირველი და მესამე ხარისხის ორდენის კავალერი. ერეკლე არის გმირი, ერეკლე არის საქართველოს სასახელო გმირი. მაგრამ ის ჩემი ძმა არის, გავიხსენებ რომ იყო ძალიან კეთილშობილი ადამიანი, ძალიან ღირსეული ადამიანი, პროფესიონალი და ამას ყველა ფეხის ნაბიჯზე მიყვებიან მისი მეგობრები, მისი თანამებრძოლები. 2008-ში, როდესაც ომი დაიწყო, ერეკლე ელოდებოდა შვილს. სამწუხაროდ ის შვილს ვერ მოესწრო. მისი შვილი დაიბადა ოქტომბრის თვეში და ყავს ერთი შვილი. მამა და შვილი ერთმანეთს ვერ იცნობენ, მაგრამ ერეკლეს შესახებ ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს მის შვილს ნიკოლოს და ამაყობს მამის გმირობით.
Ai rar არის ჩვენთვის საინტერესო. Garda imisa ro, tavistavat, es pirovneba, ari gmiri, sul ახალგაზრდა, 30 წლის დაღუპული. Misi წინაპრები, ხულოშვილები, იყვნენ საინგილოდან, anu ისტორიული ჰერეთიდან, რომელიც ძალიან დიდი განსაცდელის წინაშე ია ყოველთვის, დღესაც. Uțini hola mazdroev, tatar sconda chon zetolev. În perioada ce roța misi didi țină pare, Mihail Kuloshvili, ik mogvațeobda. Ai orio de sitva, Mihail Kuloshvili ze mindaro, tkvat da gamovațoțklot, misi xsovna. Mitumetes ro 2012 წელს sinodis dadgenilebit is tsmindanta shoris ikna tsmindanta dashi ikna charisquli da ai es Mihail Kuloshvili imis ghirsia ro ar daviviqo daviqebas ar mivtset mis kmedebani da is rats man gaaketa tavis droze aghmosavletit debare heretshi Hereti, რომელიც ისტორიული მხარე იყო საქართველოსი და ბოლოს ნელ-ნელა შემცირდა დაღესტნიდან ჩამოსული ტომების, აზერბაიჯანელი ტომების და მცირე ნაწილი დარჩა ალაზანს გაღმა ეს ჰერეთი, რომელიც გვიან საუკუნეებში მუსულმანების მიერ იწოდებოდა საინგილოდ, რაც ნიშნავდა ახლად მონათლულებს. მონათლულებს ესეგი მუსლიმანობის ახლად მიმღებებს და ეს ტერმინი ძალიან არ უყვართ არც დღევანდელ არც ძველ საინგილოში ანუ ჰერეთში ისტორიულ ჰერეთში მაგრამ ნუ ერთი პერიოდი იხმარებოდა ეს ტერმინი აი ამ ისტორიულ ჰერეთის მკვიდრი იყო მიხეილ ულოშვილი დიდი ბაბუა ერეკლე ულოშვილის თეატრულ გირით თავს გვირცხენენ საღოლ ყვირით ბიტინ გწონენ თეატრულ გირით თავზე გოზის ჭიაღუა ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის მიხეილს როგორც ქრისტიანობის განცობაში და აღორძინებაში იმიტომ რომ ადრე ქრისტიანული იყო და მერე ძალით მოხდა გამოსლიმანება ამ კუთხის ასევე მიხეილ კულოშვილს დიდი წვლილი მიუძღვის განათლებაში მან სოფელ კახში ყორაღანში ნუ რაც იყო აი ჰერეთის სოფლები რომელიც დღესაც არის და სადაც ცხოვრობენ ასევე ჰერელი ქართველები და აი ამ სოფლებში ქრისტიანობის აღორძინებისთვის მან ძალიან ბევრი რამ გააკეთა მიხეილ კულოშვილმა კერძოდ ის რომ თვითონ თავიდან იყო ასევე გამუსლიმანებული 1845 წელს დაიბადა ის სოფელ კახში იგივე კატი და შემდეგ 1857 წელს ის მოინათლა 57 წლის აგვისტოში ეს იყო აი შედეგი მიხეილ ვორონცოვის მეფის ნაცვლის მოღვაწეობისა რომელიც ცდილობდა რომ აი სახელი დაემკვიდრებინა როგორც ქართველთა მოყვარულის ასევე ქრისტიანობის ბურჯის თუ არა ყოველ შემთხვევაში მხარდამჭერის და აი მიხეილ ვორონცოვის ამ დროს უკვე ის აღარ იყო მეფის ნაცვალი მაგრამ აი მთელი მისი მოღვაწეობა საქართველოში როგორც ამიერკავკასიის ცენტრში იყო ის მეფის ნაცვალი პირველი მეფის ნაცვალი არა მთავარ მართებელი როგორც მანამდე იყვნენ მეფის მოხელეები არამედ მეფის ნაცვალი იყო და აი ის ცდილობდა ქრისტიანობის ხელშეწყობას. Ну, ეს რა თქმა უნდა, რუსული ქრისტიანობა იყო და რუსულ მიზნებს ემსახურებოდა რუსული იმპერიის გაძლიერების, მაგრამ ობიექტურად მაინც სასიამოვნო იყო, რომ საშუალება იყო გარკვეული კულტურული აღორძინებისა საქართველოში კერძოდ და ასევე თუნდაც ჰერეთში. Da, აი 1857 წელს მოინათლა და უდელი გახდა მიხეილ კულოშვილი, დიდი წინაპარი კიდევ ვიმეორებ, ერეკლე კულოშვილისა. Da,
დაიწყო უკვე ზრუნვა იმაზე, რომ სხვებიც მოენათლა, სხვებიც ეზიარებინა ის ყოფილი დაკარგული, თავის რჯულ დაკარგული ქართველები, რომლებიც ცხოვრობდნენ ამ ტერიტორიაზე, სოფელ კახში და მის მიმდებარე სოფლებში. Და მართლაც ის არა მარტო საღთო ჟულს კითხულობდა სხვადასხვა სოფლებში თუ სასწავლებელში, აი რამელ სასწავლებელში იყო, მან თვითონ დაარსა სამრევლო სასწავლებელი. Იყო ასეთი სამრევლო ორკლასიანი სასწავლებლები და მან თვითონ დაარსა ზაქათალაში. პეტრე კონჭოშვილი და ძმისშვილი მეუფე პეტრესი იყო სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა. აი აქ უკვე გადაკვეთა ხდება ორი დიდი მამულიშვილის, პეტრე კონჭოშვილის სახელის და მიხეილ ყულოშვილის და მისი ოჯახობის. რატომ? იმიტომ რომ სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა გათხოვილი იყო სწორედ მიხეილ ყულოშვილის ვაჟზე, ნიკოლოზზე, რომელიც ასევე ჯერ თავიდან მასწავლებლობდა კახის რაიონში და შემდეგ გახდა ბოლოს სოფელ კახის ღვდელი. ეს ლაპარაკობ ნიკოლოზ ყულოშვილზე, ესე იგი მიხეილ ყულოშვილის ვაჟზე. და ისე იგი დაქორწინებული იყო სოფიო კონჭოშვილზე, რომელიც იყო ძალიან დიდი მოამაგე ჰერეთის. და ეს ერთი დიდი ოჯახი იყო, შეიძლება ითქვას, მიხეილ ყულოშვილი, მისი ვაჟი ნიკოლოზი და სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა. აი ეს ხალხი არ უნდა მიეცეს დავიწყებას. ერეკლეს შესახებ როცა ვსაუბროთ, ბუნებრივია ჩვენი ოჯახის ისტორია არის გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ისტორიული ოჯახიდან ვართ. ჩვენი ოჯახი ჰერეთში, ისტორიულ ჰერეთში დღეს აენგილოს უწოდებენ, არის ერთი დიდი ოჯახი, რომლის ისტორიაც არის ამ კუთხის ისტორიაც, შეიძლება ასეც ითქვას. იმიტომ რომ ჩვენ ვართ მღვდელმოწამე მიქაელის ოჯახის შთამომავლები. Და ერეკლეს გმირობა შესაბამისად ალბათ გაპირობებულიყო ამით, იმიტომ რომ ოჯახში გვაქვს სწორედ ასეთი გმირობის, თავდადების ტრადიციები და იგივე მღვდლის შესახებ მინდა ორიოდე სიტყვით თქვა, რა კი თქვენ ამახვილებთ ყურადღებას. მღვდელი მიხეილ ყულოშვილი თავისი მოღვაწეობით, სასახელო მოღვაწეობით ხალხის მიერ დაფასებულია და ისიც არის დაკრძალული წმინდა გიორგის სახელობის მოქმედ ეკლესიაში, კახის რაიონში, ეკლესიის ეზოში მდებარე პანთეონში. მისი შვილი ასევე მღვდელი ნიკოლოზ ყულოშვილიც არის დასაფლავებული ამ პანთეონში და ასევე მისი რძალი სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა დაკრძალულია ამ პანთეონში. მათი ღვაწლი ამ კუთხის წინაშე ძალიან დიდია, შესაბამისად ჩვენი კუთხის ქართველობის მიერ არის დაფასებული. მღვდელმოწამე მიქაელი ასე ეწოდა 2012 წელს საპატრიარქოს, საპატრიარქომ აღიარა ის მღვდელმოწამედ და ყველა მიაგებს პატივს ადგილობრივები. დღემდე ახსოვთ. აი ეს გახლავთ სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა, ანუ რძალი მიხეილ ყულოშვილის. ეს არის მისი საფლავიდან, რომელიც მდებარეობს კახში, იქ წმინდა გიორგის ეკლესიის ეზოში პატარა ასეთი პანთეონივით აქვთ და აი იქ არის დაკრძალული მიხეილ ყულოშვილიც და სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა. სოფიოზეც ორიოდე სიტყვა უნდა ვთქვა მეუღლე ნიკოლოზ ყულოშვილისა. სოფიო იქ არაჩვეულებრივი სახელი დატოვა, მტრეც ადარებენო საინგილოში. დღესაც რო ჩახვიდეთ, მე ყოველ შემთხვევაში მახსოვს სულ ბავშვობაში, რომ იქ ვისთვისაც უნდა გეკითხა, ქართველისთვის, ჰერელისთვის,
ყველა გეტყოდა სოფიოს შესახებ. Აი სოფიომ რა გააკეთა აი ამ მიხეილ ყულოშვილის ძალმა. Იქ დაარსა ქალთა სკოლა პირველად 19 საუკუნის ბოლოს დაარსა ქალთა ახალგაზრდა გოგონების სკოლა. Sadas, tavari, ertetim tavari, rați sau lebuda, este o cera ervis, curse bia se utcuat. Cera erva i sau lebuda, da, ai amiti mizi, da, mere ratma unda, dana telebis era, da, sau lidne, scoada scoa sagneb. Scoata șoris, tbilisi, da, mama Petre, mașin gerki de vari cu episcoposi, ugzauni, da, țigneb. Ateulobit țig, rați mașin, didi, ișuia tobaiepo, da, sadrați. Ormoci, ormoci da, ati cigni ga ugzavna ihaur gogoneps. Holo, rače heba am trak ervis. Savleba se zalian nișnelovani, o imitoro, ai am sababit, zalian bevri gogona scolis musavlebi. Ecerebodnen, da midiodne nam scolaši. Imitoro, Azerbaidžani zgavleni, tanu musulmanuri, samparo zgavleni, gogoneps, arușebne, sa savlebla, sahši una, obelekune, gamoketili, da. Ეს წრაკერვა მოსწონდათ, იმიტომ რომ სწავლა ქალისთვის ითვლებოდა სამარცხვინოდ. Და ეს ქართველებზედაც და გამუსულმანებულ ქართველებზედაც და არაგამუსულმანებულზედაც ძალიან ცუდად მოქმედებდა აი ესეთი აგიტაცია და ცდილობდნენ გოგონები საერთოდ არ გაეშვათ სასწავლებლებში. Ამგვარად როგორც აგვნიშნეთ მიხეილ ყულოშვილის რძალი სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა მხარში ედგა ყველა პროგრესულ წარმოწყებას ქრისტიანობის განვითარება იქნებოდა თუ გოგონების სკოლები სკოლა დაარსა და მაშინდელი ესე იგი მზრუნველი იმისი საეკლესიო სკოლების და არა მარტო საეკლესიო განათლებას კურირებდნენ ეგრეთ წოდებული მზრუნველები და ერთ-ერთი მათგანი დავით იაევი წერია ალბათ იაშვილი რუსული ფორმით გააფორმეს მისი გვარი არქივში მოიპოვება მისი დახასიათება სოფიო კონჭოშვილისა და წერს რომ ეს არისო ნამდვილი დედა ამ სკოლისათვის დღეს თავიდან თუ დიდი შიშით ეკიდებოდნენ ფერელი ბავშვები და მათი მშობლები ამ სკოლას რომ ქალები გაეშვათ ანუ გოგონები გაეშვათ ამ სკოლებში სასწავლებლად დღეს უკვე ძალიან ბევრი ცდილობს რომ ჩაეწეროს ამ სკოლაში მათ შორის არისო დაახლოებით 53 გოგონა და კიდევ უკვე სკოლა დამთავრებული უფროსი გოგონებიც დადიან ამ სკოლაში იმისთვის რომ ისწავლონ ჭრაკერვა რაც აი ძალიან სჭირდებათ ამ სჭირდებოდათ იმ ოჯახში ხო და აი ეს იყო ერთ-ერთი ის საკითხი რის გამოც ბევრმა გადაწყვიტა რომ დაერღვია ეს წესი რომ ქალბატონები და გოგონები არ გაეშვათ სკოლაში და გაუშვეს სასწავლებლად ჩაეწერნენ ამ სოფიო ყულოშვილის სკოლაში. ესე იგი აი მიხეილ ყულოშვილის ოჯახი იყო კერა იყო აი განმანათლებლობის შეიძლება ითქვას და ქრისტიანობის ძლიერი კერა ჰერეთში. Sofio, mere marto darcha, marto ramhri, meugle, de is manam de iho masavlebeli, sigi, atas roas, otchmozatiani, celebidan, mere gahta vdeli, da, kahši da dioda, da, kahši dan kide schwasop lepsida, bolos, atas roas, otchmozat, hutmet cels, kacivda, am soplidan sopelsi siarulis droz, da, garda icuala, da, ami șemdek darcha marto. Ai ასეთი წინაპრები და ასეთი უშუალო ფესვები ჰქონდა საქართველოს ეროვნულ გმირს. Ანუ აი ყულოშვილები, აი ასეთი გვარი იყო და არის ჰერეთში.
Drișe să aibă în dagit rătrom. Cahis raionis, cartuli soplebi, martulma didebeli romaris, dres, orada misi dam sa hurebaris, da dresat aiam tradiție, mis mier și înarciunebul, cristianul tradiție, martulma didebul tradiție, mihuebian, cioenic utris cartuelebi, cahis raionis cartuelebi, zemac sau barida, matuis martlac udidesip irovne baris, am utris istoriis gamsazureli, și aici trebuie să citi cu asta. Salian didi huatli, ako sa igiu eclesie, bisa ahdgena, restaurația, mșeneblobă, da, se șemtec. Misi Rdzalic, როგორც აღნიშნეს, Sofia Konchoshvilic, დიდ ქართულ ეროვნულ საქმეებში იყო ჩართული, მის სახელს უკავშირდება ქალთა სკოლის დაარსება კახის რაიონში და ეს იმ პერიოდში და იმ რეგიონში იყო ძალიან რთული და მიუხედავად ამისა ძალიან საინტერესო ინიციატივა და ხალხის მიერ მხარდაჭერილი. Dresat Sofia Uloshvilis, Konchoshvilis, Sofia dedat moihsenieben adgilobrivebi. Ghtulis sakhels ukavshirdeba aseve bashta skolis daarsebats da moklet did eronul sakmianebas ezeoda es ojakhi. Chveni ojakhits ushualod chveni ojakhits am tradițiebit aris dremde mosuli da am tradițiebs uagrzelebt, rogor shegvizlia ereklemes da adastora da metspirada da tsvilob rom am gzit gavagzelo chemi tskhovreba. Shemdeg ase ganvitarda es moulenebi, ese igi kakhshi. Nu Mikhaili ჯერ იყო დიაკვანი ბელაკანში, ნუ მთავარი ქალაქია ბელაკანი იქ. Მერე იყო მარსანსა და კახში დიაკვანი, ხოლო 1860 წელს ღდულად ხელ დაასხეს. 1860 წელს და 1912 წელს კი დაიწყო მან ეკლესიების აღდგენა. იქ არის კასრის ეკლესია ცნობილი და მისი აღდგენა დაიწყო. ასევე ქურმუხის ეკლესია კახთან არის წმინდა გიორგის მისი აღდგენა დაიწყო და ამგვარად აი ასეთი მისიონერობის გარდა ის კონკრეტულად აღდგენით სამუშაოებსაც ხელმძღვანელობდა მიხეილ ყულოშვილი. აი ამიტომ ძალიან ცუდი თვალით უყურებდნენ მას ადგილობრივი მუსლიმები, მაგრამ სანამ ძლიერი იყო ხელისუფლება, მათ შორის ხშირად ის რუსული ადმინისტრაციის მეთაურები იყვნენ ქართველები. Მაგალითად ერთხელ ახალგაზრდობისას მიხეილ ყულოშვილისა დააბეზღეს კახის ადმინისტრაციის უფროსთან, ვახვახიშვილთან, რომ ის მუსულმანობას ღალატობს და ქრისტიანულ ტაძარში ქურმუხში დადის. ვინ? დედა. რო დაასმინეს იმ ვახვახიშვილთან, ვახვახიშვილმა თქვა, რომ მე ვიციო, რომ ის ქურმუხში დადისო, მაგრამ ეგ არისო ეგრეთ წოდებული იმ ოჯახიდანო, სადაც ინახებოდა ხუციანთ ოთხთავიო, ძველი მეთორმეტე მეცამეტე საუკუნის ოთხთავი ინახებოდა და ეს ოჯახი ამით იყო განთქმული, მისი წინაპრები, აი მიხეილ ყულოშვილის წინაპრები. და აი ხა რისი თქმა მინდა, რომ ხშირად ქართველები იყვნენ, მართალია რუსული ადმინისტრაციის მოხელეები და ემსახურებოდნენ მეფის რუსეთს, მაგრამ ქართველები იყვნენ და ქრისტიანები და რო დაასმინეს მუსლიმებმა, რა თქმა უნდა, მან არავითარი ღონისძიება პირიქით უთხრა, რომ მე ვიცი, რომ ეს დიდი კულტურული ოჯახია და მე მაგათ ხელს არ ვახლებ. ხო და აი ეს რატო ვამბობ ამას? სანამ ძლიერი იყო იგივე მეფის ხელისუფლება და ადგილზე კონტროლი ხდებოდა, რა თქმა უნდა, მოსახლეობის, ძალიან ბევრი ეთნიკური ერთეული იყო და საკმაოდ აგრესიული. Ჩრდილო კავკასიიდან ჩამოსახლებულები, ადგილობრივი აზერბაიჯანული ტომები და ეს მცირე ქართველობა, რომელმაც დაიწყო უკვე აღორძინება და დაიწყო თავისი ძველი რწმენის დაბრუნება და აი დაიწყო რღვევა. ერთი მხრივ ეს ძალიან მისასალმებელი იყო, რომ მეფის რუსეთმა დაიწყო 1917 წლის თებერვალში, რომ მოხდა გადატრიალება და ნიკოლოზ მეორეს დამხობა. Ai თითქოს დაიწყო აღორძინება დამოუკიდებლობა, მაგრამ აი ამ განაპირა რაიონებში განსაკუთრებით დაიწყო ანარქია. Აღარავინ იყო გამკითხველი და
movida ხელისუფლებაში ultra naționalisturi. Agreți-o de buni, musavati stepis partia. Romilmat, Radhmaunda, Ardait, oi, beurit ceremonie, bizdatsua, cristiane, bizmimart, da, ai pirul zicșie, șeho, Mihail Uloșus. Izram din germe, daibares, molebma, da, mas, mosthoves, iseu, dabruneba, ai am ciudmetit lis revoluțiis, teberulis, revoluții, șem de groța, sruli caosi, o, rogor, tels, imperia și când s-a cutrebit, ai aset, mi-ar nilda, mi-ar trebui, cu trepși, rogorici, o, heretianu, saingilo. Daibares, is, Mihaili, molebma da, mosthoves, iseu, muslimov baze, gadasula. Nu, razedas, man categorii uriuari ganat scada. Nu, mașin, ucue, troba ceai des gulci, da, atascra, șuidmetic, elis, noembrie, mohta, est tragicul, șem tueva. Ertel dahda, samtskos ceuri, ara cartueli, da, stovarot, amodio, sudataris, ihnebdaia, maro, ce mi-o jahis ceuri. Es agmoșta turme, gata mașebuli, sena, is mainz gakwa, turame șemiz liao. Da, amit șemdec daikarga, Mihail Uloșvili. Es didic in apari, șvedi, gmiris, erekle Uloșvili se. Daikarga da ramohta, mere, agmoč darom, ai movida, ikidan, catolicos patriarchi, ahlat ahsak drebuli, Kirion, Kirion beore, misahelze, da, aseve, chenkelis, romelis, Amir Caucasii, Sagangebo Comisii, Oza Comisii, Erfa Rusulat, Asoba, Za Caucasia Comisii. Ai, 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 da, ctrotrom, didi hipatis aguacilot, cristianebs, da, rogorme, sakartolom, daguehmaros, sakartolom, ak, boguehmaros, cristianebs. Aseve, movida Sophio Uloșvilis depeșa, catolicosis mosahtre, Leonide, Okropidizis sahelze. Rom, daik, arga, Mihail Uloșvili, da, ctrot, daguehmarot, sakartolodan, gamok zaunet. Zalebi, rogorgat, zise rom, daguehmaro, trovi povot, Mihail Uloșvili. Mere, tanamedroveba, romlebic, turme, esrebodnen, aiam, angariș, sorebas, mere, mohunen, isinida, agmočdara, rom. Aiam, ciudmetic, lis, noemberși, rogorc, githarit, rogorc, hui, istitkos, da, patija, etma, misma, samtsos, sevroma, tumca, ara, cristian, mada, radgan, stovdaru, avataris, cemi. Ojachis ceuri dat, amom chevi. Imitoro, echimata citule boda. Arăciu ulebrivi ganat leba conda. Tavisit mire boli. Sa medicino. Dam curna lobda kidevatces. Mihaili, Halks. Da, ia mi Thomas Kahwa. Marsanshi. Esari tasmalo da. Ta Marsani. Esari Kahis mahlobeli sople. Da, ia Marsanshi. Mas inasar. Ceasa prebuli. Halki dahda. Muslimebi, nu vigați să rebuda, dar mere ima nahțere, scuela pere. Ciuma, tuitona ce și nebuli, o scadie, da, verda e hmara. Vinț mere, scuela pere, ahțere. Cartelma. Racne, se zege, ce i pres, ih, dahne, în ceasa prebulebi, musavat istorii partiis, anu mașindeli, martveli partiis, țarmu madgen lebi, da, mom hrebi, da, moscovesc, ide verthelucă, categoriul ăla. Tabrundic, muslimobași, tu ară dacjit, magram. Categoriul lui Arganat Schada, imitoro, manicio daro, amas, ola pe zgav, celeb, nendam, teli, mosahle obistui, se zic neboda, sașineli, magaliti, rom, ai mati, mozuari, dau brunda, muslimobas. Da, amitom, mas upleba țarconda, arts moraluri, da, arts cristianuli, rom, da bruneboda, islams, romelți, didihanie, da, tovebuli, conda. Da, amis ședegat, ai am uaris ședegat, da, categoriul uaris ședegat, sakmaut, se zice, zime,
surati miwiget, anu moklesis, mokles daun doblat, da chagdes ormoshi romelci povnes mere randomime tvis shemdeg, am ormoshi gardatsulili Mikhaili. Da ai mishi khsovna mere sabchota periodchi vigas konda da 2012 წელს მინდა სინოდმა მიიღო დადგენილება საქართველოს წმინდა სინოდმა რომ წმინდანად შეერაცხათ წამებული ქრისტიანობისთვის თავდადებული მიხეილ ყულოშვილი. აი ასეთი წინაპარი ყავდა საქართველოსთვის მებრძოლ ერეკლე ყულოშვილს. Amas garda ისიც მინდა ვთქვა რომ მეორე მხარიდან აი მისი როგორც გითხარით სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილისა აი ის მისი მხრიდანაც სულ პატრიოტი მებრძოლები იყვნენ აი ეს დღეს არავინ აღარავის არ ახსოვს ერთი კარგი სპეციალისტია ჩვენ დღევანდელ სამხედრო სპეციალისტი და ისტორიკოსი არჩილ ჩაჩხიანი რომელმაც მონახა ძველ ოქმებში და წიგნებში და დოკუმენტებში რომ ამ მათი ჩამომავალი კონჭოშვილების ჩამომავალი როცა სომხეთი დაესხა თავს საქართველოს 1918 წელს იბრძოდა გმირულად ბევრი არ ვიცით მათზე რომელი იყო რა მაგრამ ნამდვილად კონჭოშვილი ისეთი იშვიათი გვარია და ნამდვილად აი მეუფე პეტრეს ძმისშვილი იქნებოდა მისი ძმისშვილები უმცროსი ძმისშვილები სამხედროები იყვნენ ერთი დაიღუპა იაპონიაში 1904 წელს და მეორე იყო პოდპოლკოვნიკი მეფის დროს და მერე ეტყობა აი ამ დროს აი ამ უკვე დამოუკიდებელი საქართველოს დროს ქართულ არმიაში მსახურობდა და აი ამ გაუგებრობას რასაც სომხეთ საქართველოს ომი ერქვა მცირე დროისა მაგრამ არ იყო ეს საქართველოს ბრალი დაესხა თავს ლორეში ეს სომხური ჯარი და აპირებდნენ თბილისამდე მოსვლას აი იქ თავდადებით იბრძოდა ერთ-ერთი სამხედრო პირი კონჭოშვილი რომელიც აშკარად აი მეოფე პეტრეს უმცროსი ძმის შთამომავალი იყო ასე რომ აი იმ ხრიდანაც საქართველოს არა მარტო სიტყვით და ქრისტიანობის დაცვით ემსახურებოდნენ და ქველმოქმედებით და განათლებით არამედ უშუალოდ ბრძოლის ველზედაც იბრძოდნენ როგორც კონჭოშვილები ასევე ყულოშვილი აი ამიტომ ერთ-ერთი პირველი იყო ვინც ცხინვალის მისადგომებთან მივიდა და იბრძოდა ქართული მიწის გამოსახსნელად და რუსი დამპყრობლის გასანდევნად და აი ასე გადაეჯაჭვა ძველი ისტორია მიხეილ ყულოშვილისა მის შვილიშვილს ერეკლე ყულოშვილს მარტო ჩვენ ოჯახში კი არა თვითონ კუთხეშია შემონახული ამ ღვთლის გმირობების თავდადების შესახებ ეს ისტორია რაც მან გაწია კუთხის წინაშე და თითეული ქართველი ადგილობრივები მოგიყვებიან ღვთლის შესახებ ყველა მიცის ის თავგანწირვა ის თავდადება რაც მღვდელმა გაწია და სწორედ ამიტომ აფასებენ და დღესაც დიდ პატივს ცემენ ჩვენი ქართველები ჰერელები ჩვენს წინაპარს გამეკიცხოვარაში აქ ვიმალე ამგვარად აი ეს აი იგივე ეს სკვერი და აი ეს მისი სახელობის სკვერი უნდა ხშირად ახსენდებოდეს არა მარტო ემიგრანტებმა ხო საერთო წარმოდგენა არა აქვს ბავშვებს და აქაურებმაც არიციან აი რომ კითხოთ 100 კაციდან ერთიც ვერ გეტყვით ალბათ ვინ არის მიხეილ ყულოშვილი სად ვინ არის ერეკლე ყულოშვილი სად დაიღუპა ერეკლე ყულოშვილი 30 წლის არტილერიის ბრიგადის მეთაური და ეს ხო პატარა ამბავი არ არის არა ესეთი თავგანწირვა და რამდენი შეიძლებოდა მას კიდევ გაეკეთებინა საქართველოსთვის და ქართულ შეერაღებულ ძალებისთვის რამხელა დანაკარგია თვითეული მათგანი ვინც აი
დაიღუპა ამ ომებში აგრესიული რუსეთის წინააღმდეგ. Აი ესენი, თუ ჩვენ დავივიწყეთ, მაშინ ჩვენ ისტორიას, ჩვენს მომავალს არაფერი ფასი არ ექნება რა. ჩვენი ისტორია დგას აი ასეთ ადამიანებზე. ფაქტიურად გმირები არიან, გმირები, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი ასე სიცოცხლის გაწირვა და შენი ქვეყნის დაცვა. აი ამიტომ აი ეს მემორიალი გვახსენებს კიდევ ერთ გმირს, საქართველოს გმირს, ერეკლე ყულოშვილს.